გამარჯობა. ვინ ახარ? მე ირაკლი ვარ. იცი სად მოხვედი? ქართულ ნაციონალურ ანსამბლში. მე მოიხსენი ეგ საყურე. ეს ახალი ბიჭი ძალიან სტრაიკულია და ან ჩემს უკეთესად საყოს ხო? ბიჭო, არ არის ეს საქმე შენთვის, რატო ვერ გაიგე კაცო შენ რა? შენი ძმა ახლა ხანს მოვიდა. ხო, არა რა, ვინც მადლობა სიახ. მათიონას ხო? არმო. უმტია, ბიჭო, გაუშვა. 3 4 გაუშვა. ხავარ ანსამბლში ჭირდებათ ერთი მოცეკვავე. გასავად. შესარჩევები როდის იქნება? ძალიან მალე იქნება. არასწორად აკეთებ. მუხზე ცუდად ეცემი და იტკენ, და ვეღარ იცოდო. ა. ქართული ცეკვა ვაჟკაცობაზეა დაფუძნებული. სისუსტის ადგილი არაა.